შეთარუსაველი სახელობის თეატრის და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების საუნივერსიტეტო პრობლემების შესახებ საუბრობენ. უნივერსიტეტის სტუდენტ ბახო ჯაჯანიძის თქმით, სტუდენტებს თანამედროვე სახელოვნებო განათლების მიღების საშუალება არ აქვს. სტუდენტების სახელმძღვანელობის არქონაზე მოძველებულ ინფრასტრუქტურასა და სწავლების მეთოდებზე საუბრობენ. ამავდროულად საპროტესტო აქციის გამართვას გეგმავენ ადმინისტრაციის წარმომადგენლებიც, ისინი უნივერსიტეტის მენეჯმენტს აკრიტიკებენ. პირველ რიგში ის, რომ არ ინტერესდება არც კულტურის სამინისტრო, არც განათლების სამინისტრო იმით, რომ ჩადოს გარკვეული თანხა და უზრუნველყოს მატერიალურად ქართული კინოსკოლის არსებობა, იმით, რომ ჩვენს კინოსკოლაში ფაქტიურად არ არსებობს მინიმალური მატერიალური ტექნიკური ბაზა იმისთვის, რომ ლექტორებს და სტუდენტებს მიეცეთ გამართულად მუშაობის საშუალება, არ არსებობს არანაირი პრაქტიკული პროგრამა, რაც აუცილებელია ამ სფეროში.